შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ყველაფერი გავაკეთე ამ სამსახურისთვის, წლები ვიშრომე, რომ ეს ყველაფერი მე მქონოდა, გესმის? ანუ მთელი ჩემი ცხოვრება ჩავდე. დღისით, ღამით, ზღვისით, ლისით, მზისით, ტყისით. გთხოვდები მამი, გთხოვდები! აბა, აბა, ერთი მთავარი მიზანი რაც არის, რომ სინათლე არ უნდა თორე აი მან დავუყურე, მან დავუყურე. ექსპერტი, კოსმეტოლოგი, ქიმიკოსი ჟუჟუ ძაძამია. ეს არის ჩვენი კოსმეტიკური ხაზი, რომელიც გამოყვანილია სპეციალურად ადამიანის კანისთვის. უი, რას ამბობ? მთავარი ინგრედიენტი, რასაც შეიცავს, ეს არის ბაყაყის ქონი. ასევე აქვს ცოტაოდენი ვერცხლის წყალი და დარიშხანის დასაშვები ნომი. გოგო, ნახე, აქედან რო წავალ ეხლა მე რო ჩავალ რომელიღაც ქვეყანაში, ხო, სანამ იქ მე სამსახურს ვიშოვი, დავბინავდები, ენას ვისწავლი, საყვარელს გავიჩენ და აქედანვე მიმყავს რა, რომ პირდაპირ რო გადმოგირიცხო ხოლმე ფული და რო არ ვიწვალოთ რა. ბევრი ეტაპებია გასავლელი რა. შენ გაიგდება გობა. ამერიკანო ესპრესორით შემიძლია რომ ხო, ანუ გემრიელი ყავა მინდა და მომიტანე. ეხლავე. რა, გემრიელი ყავა. გემრიელი ყავაო, მერე გემრიელი მე ვარ ამ სამსახურში. გემრიელი ყავა მინდაო, მინდაო, ანუ თათია მინდაო სულუაშვილიო. დავიწყოთ თვალის ფანქარი. თვალის ფანქარი. შავი თვალის ფანქარი. მარიამ, თვალები დამიხუჭე და არ გამიღო გენაცვალე. ეს თვალში თუ მოგხვდა, იწვევს სიბრმავეს. ეხლა მომისმინე ბედიკო, რაღაცნაირად რო უნდა იხერთო შვილო, რო უნდა იხერთო, იმიტომ რომ შენ ეხლა შენი ნახე ღიმილი არ გიხდება, დედა გენაცვალოს, არ გაიღიმო, მაგრამ იბრძოლე შვილო, რაო დედიკო, რაო, რა მე ანგელოზი. არაო დედი, არ აწובה. შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე.